მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სარხის სტუმრებო, ტარო სარხის გამომწერებო. თქვენთვის იშლება ტარო სამი კარტის ინფორმაცია. რა უნდა იცოდეთ? დღევანდელი დღისთვის აი ამ ინფორმაციას მოგაწოდებ თქვენ სამი კარტი. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო და კლასიკური ტარო. ოშო ძენ ტარო და კლასიკური ტარო რაიდერ ვეითის. დღის პროგნოზი. დღის პროგნოზი ნახოთ, კარგად არჩეხოთ დასტა. თქვენ ამ სამი არგანით გეცოდინებათ, თუ როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე. და როგორც ყოველთვის მარტო დღევანდელ დღეზე არ მოგაწოდებთ ინფორმაცია, შეიძლება ცოტა შევეხოთ დღევანდელი დღის გადასახედიდან ახლო მომავლის პროგნოზს. ესეც ძალიან ისე მოკლედ. სამი არგანი, ვიღებთ სამ არგანს, კლასიკური ტაროდან ჯერ. გამოჩნდა პირველი ორი არგანი, მესამე არგანიც გამოჩნდა. თქვენი სამომავლო ჩანაფიქრები და გეგმები ხელის გულზე გიდევთ. ყველაფერი კარგად გაქვთ, თითქოს გაწონასწორებული ხართ. მაგრამ რა ვუყოთ თქვენ სიზარმაცის თუ ინერტულობას, მარტო ოცნებებში ფრენას საქმეს ვერ მოგითანთ. გსურთ მეტი ფინანსები, მეტი კარგად ყოფნა, მაგრამ ამ ყველაფერს ხელს უშლის თქვენი... ამ ყველაფერს ხელს უშლის თქვენი ემოციები, თქვენი გრძნობები. იქნება ეს სიყვარულია. დიახ, სავარაუდოდ ეს სიყვარულია. მიზნის მისაღწევად გონიათ, რომ ნაბიჯს დგამთ. სინამდვილეში კი ეს ერთ ადგილზე მიწის თკებნაა. რაღაც უნდა შეცვალოთ, მიდგომა აღნიშნული პრობლემის მიმართ. თქვენი გადამეტებული ფიქრიანობა და რაც თავარია ოცნებებიდან გამოდით. თქვენ შორის დისტანცია, ეს დისტანცია უნდა შეამციროთ. რაღაც პრობლემაა. ერთად ყოფნის სურვილი ორივეს განჩანს. ეს პრობლემა ქმნის სწორედ იმ დისტანციას, რომელიც არსებობს თქვენ შორის. გადავიდეთ ოშო ძენ ტაროზე. ვნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს ოშო ძენ ტაროს თქვენთვის. რა სითხოს სამყარო თქვენგან? რა სითხოს მოთმინებას? არ იჩქაროთ ინფორმაცია იმ ქალბატონებისთვის, ვისაც შვილის ყოლა გსურთ. პასუხი არის კი. თქვენ გეყოლებათ შვილი, თქვენ გახდებით დედა. თქვენი ცხოვრებისეული გამოცდილებიდან უფრო მეტი უნდა მეგეღოთ, როგორც სიბრძნე. განმარტოვდით, დაფიქრდით. გაუშვით წარსულის მტკივნეული მოგონებები წარსულში. დაიტოვეთ მხოლოდ ის სარგებელი, რაც ამ მოგონებებიდან შემოგრჩათ, როგორც სიბრძნე, როგორც ძვირფასი გაკვეთილი. და ბოლოს ორი არგანი,
როგორც ახლო მომავლის პროგნოზი. ორივე დასტის ქვემოთ დაჯდა აი ორი ასეთი უძვირფასეს ინფორმაციის არგანი. ასეთი მომავალი გელოდებათ. მეორე არგანი კი დიდ ფინანსურ სიკეთეზე მიანიშნებს. გმადლობთ, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ ისმენდით, რომ იყურებდით. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ და შევხვდეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში ან Skype-ში, სადაც გნებავთ. გისურვებთ წარმატებულ დღეს, ბედნიერ დღეს, ღვთისმფარველობას, მომავალ შეხვედრამდე.